გამარჯობა. საღამომშვიდო ბისა. სრულიად საქართველო, ჩემო გამომწერებო. მინდა დღეს ისევ და ისევ ჩავერთო. მე ვიცი რომ აინდამაინ ჩემი მოხარული ჩემს მშობლიურ ქვეყანაში ხელისუფლებაში არ ამყავს, მაგრამ ხელისუფლება არ არის დღეს საქართველო. საქართველო არის ჩემი სამშობლო, მე ამ ქვეყნისთვის ვიყავი ომში. მე დავიბადე ამ ქვეყანაში, მას ქვია საქართველო, ის არის ჩემი სამშობლო. მე შეიძლება ვიცხოვრობ ამ ქვეყანაში, მაგრამ სამშობლო ჩემი არის საქართველო და მას ვერასდროს ვერავინ ვერ შემიცვლის. ამიტომ გამოვდივარ ამ გრძნობებიდან და კიდევ ბევრი უთქმელი და ხმამაუღებელი ემოციიდან, რომელიც ჩემში, როგორც ადამიანში ხარშება და ისევ და ისევ ვერთვები და ნაკლებად ვინტერესდები ხელისუფლებაში, ვის წინს ეს სოციალური აქტივობა ჩემი, მით უმეტეს რომ სწორედ აი ამ ხალხმა მაიძულა ასეთი აქტიური ყოფილიყავი ამ მათთვის საჭირო როტო ჟამს, ვინაიდან ეხლა მოგეხსენებათ რაც ხდება. ხელისუფლების ცვლილება შეიძლება მოხდეს, საარჩევნო პროცესებია, რომელსაც აცოცხლებენ და როდესაც ადამიანს მაქვს მით უმეტეს იმისა მოტივი, კონდეს ურთიერთობა სოციალური, კონდეს ის მოტივი რომ საზოგადოდ იყო აქტიური, ეს დრო ნამდვილად არ მიშლის მე რაღაცას. კომუნიკაცია დავამყარო ჩემს მოსახლეობასთან, იმ ადამიანებთან, ვინც დიდი ხნის მანძილზე მე მიცნობს, ვისთანაც ერთად ყოფილვარ ომში ამ ქვეყნის გულისთვის, ვისი ოჯახის წევრიც ვარ პირველ რიგში, იმიტომ რომ სისხლით მე ქართველი ვარ და ხორცით და სულით, მორალით და აღზრდით მე სხვა ეროვნება არ გამაჩნია, არც მაქსამის სურვილი. მინდა სიყალბეს გავცი პასუხი, იმიტომ რომ მე მიმაჩნია სიყალბეზე დიდი დანაშაული, როგორც ჩვეულებრივი რიგითი ადამიანის წინაშე და რიგითი მოქალაქის წინაშე, ასევე სახელმწიფო პირის წინაშე და ზოგადად სახელმწიფოს წინაშე არ არსებობს. სიყალბე, მე არ ვიცი, მე იმ თაობის წარმომადგენელი ვარ, რომელსაც ჰქვია დაკარგული თაობა. აგვისტოში გავხდი 40 წლის და ალბათ ჩემი ასაკის მამაკაცები დამითანხმებიან, რომ თუ ჩვენ გვახსოვს საქართველო, ჩვენ გვახსოვს დენთის სუმში ყოფი საქართველო, გვახსოვს ბევრი ტკივილი, გვახსოვს ბევრი სოციალური გაჭირვება, მაგრამ ღირსების გარეშე ყოფნა არ გვახსოვს. განვითარება ალბათ ასეთმა არასწორმა, როგორიც შემოგთავაზეს, მაგან უფრო მოიტანა ღირსების დაკარგვა, ვიდრე გაჭირვებაში ყოფმა. იმიტომ რომ ჩვენ გაგვივლია ისეთი წლები, როდესაც არ ქონია შუქი, არ ქონია გაზი და არა მაგალითად სოფლებში, კი სოფლებში ბევრი უმუშაობდით და მოგქონდა იქედან საკვები, მაგრამ ჩვენ ვიზრდებოდით ქალაქში. მე მაგალითად ქუთაისში დაბადებულ გაზრდელი კაცი ვარ და ეს არის საქართველოში სიდიდით მეორე ქალაქი, ახლა კი მართალია ბაკუბათუმს მიაქციეს უფრო მეტი ყურადღება, მაგრამ თავისი მაცხოვრებლები, თავისი შინაარსით ეს ქალაქი იყო ერთ-ერთი ძლიერი ქართული ქალაქი მანამდე, სანამ მისი მოსახლეობა ემიგრაციაში არ გაიფანტა, როგორც ალბათ სხვა დანარჩენი საქართველოს მოქალაქეები. და იცი რა არის, მე მარტო არა ვარ ის ერთეული, რომელიც ჩემი ქვეყნიდან წამოსულია, 2,800,000 კაცი არის განდევნილი, 800,000 მაპატიეთ და მათ შორის მეც, მაგრამ მე ალბათ შეიძლება სხვა მოტივებით, პოლიტიკური მოტივებით და ისინი სოციალური მოტივებით, მნიშვნელობა არ აქვს შენ სახლს რატო ტოვებ, თუ ის რა თქმა უნდა გაგაჩნია ამ ხელში, ამ ნაძირლების ხელში, სადაც რა ვიცი 1000 მევახშეს, 1000 გამქირავებელი, 1000 მეპროცენტე სულსაძრობს რიგით ადამიანებს. და იცით რა არის, უბრალოდ მე მინდა ვთქვა ჩემი მეხსიერების გადმოსახედიდან, ჩემი ცნობიერების მეუბიდან, მე არ მახსოვს, ნამდვილად არ მახსოვს ისეთი საქართველო, სადაც მაგალითად ხელის გაწოდება მეგობრისთვის სირცხვილი იქნებოდა რა.
დაცემული სფერზე წამოყენება იქნებოდა სირცხვილი. მე არ მახსოვს ისეთი საქართველო, სადაც ჩვეულებრივ ადამიანს, ჩვეულებრივ კაცს მაგალითად ქუჩაში დატოვებდნენ და გაყინავდნენ. და მე ლაპარაკობ ისეთ საქართველოზე, სადაც ჩუქი არ ჰქონდა, სადაც დენთისუნი ჩვეულებრივი მოვლენა იყო და სადაც სოციალური პრობლემები, აი ჩვეულებრივ ადამიანს რო გეკვება იყო პრობლემა, ძალიან სერიოზული პრობლემა იყო. ჩაცმაზე არაფერს არ ვამბობ და დახურვაზე არაფერს არ ვამბობ და მე ვერასოდეს ვერ დავივიწყებ აი ჭრაკი ლამპის შუქზე დაკეთებულ დავალებებს. ხო, დავალებებს შეიძლება არ გქონდა ტელევიზორი და ეს პოეზია და პორნო ლიტერატურა არ მოეწოდებოდა ჩვენ ცნობიერებას მაინდა მაინც ხშირად, მაგრამ ჩვენ ერთმანეთის ურთიერთობებში უფრო ვთმებოდით ვიდრე დღეს. აი ახალგაზრდა თაობა გაფუხილია საქართველოში, რა თქმა უნდა, ამ ეგრეთ წოდებული თქვათ ციფრული მეხსიერებით და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს არის სერიოზული პრობლემა მთელი რიგი საზოგადოების და თაობის, იმიტომ რომ შეისრულდა როგორც პილასოსი ახალგაზრდა თაობა ამ ყველაფერმა. მე რა თქმა უნდა ჩემ თაობას ბებერ თაობა დაართული, მაგრამ ჩვენის თაობა ვიყავით, ასე ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვწეს საშუალება თვით რეალიზების, რომელსაც ალბათ ყველაზე დიდი შრომითი აქტივობა უნდა გამოეხატა ჩვენი ერის მშენებლობისთვის და სამწუხაროდ ჩვენ ჩემოკარგებო სხვის ქვეყნებს ვაშენებთ, იმიტომ რომ ჩვენ არჩევანის უფლება არ აგვაქვს. იმიტომ რომ სიცოცხლის უფლება უპირველესია, თუ გინდა კონდეს თუნდაც ის მეხსიერების ნაწილი შენში, რომელიც შენ გაგაიგივებს შენ სამშობლოსთან და რომელიც შენ არ დაგკარგავს იმ რეალური მოცემულობის ჩარჩოში, სადაც შენ გაიძულეს უბრალოდ სხვა არ ყოფილიყავ. და ვერც იქნებოდი, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი მორალი გვიზდებოდ. მე რა არის ცია, მე არ მინდა ყველაფერი დაემგვანოს ჩემი საუბარი შატბერაშვილის ესეთი გენიალური ქართველი მწერალია. ეს აუცილებლად უნდა წაიკითხო კაცმა. ახალგაზრდა თაობა ნაკლებად მიწვდება ამ წინგს, სადაც შატბერაშვილის მკვდრის მზე ალბათ რა ვიცი ისწავლებოდა კიდევაც. დღეს შეიძლება ბევრი რამე შეიცვალა და არ ისწავლება და რა არის ცი, როდესაც მამათა და შვილთა შორის ომი მიდის და სადაც მამები შვილებს ყოველთვის დასცინიან იმაზე, რომ ჩვენი თაობა უკეთესი იყო, ჩვენი თაობა უფრო მეტ ნახტომს აკეთებდა, ჩვენი თაობა უფრო სპორტულად მომზადებული იყო, ჩვენი თაობა უფრო მეტი ჩემსაუბარი დაემგვანოს ამს. მაგრამ როდესაც მე უყურებ ძლიერის პრიორიტეტებს, როდესაც ძლიერი მაინდამაინც ძლიერის გვერდზე დგას, მე არ ვთვლი რომ ეს ქართველობა. მე რო უყურებ იმას, რომ ძლიერი, აი ძალიან მარტივად გეტყვით რა, გამარჯვებული, რადგან დღეს ძლიერის სინონიმი უფრო გამარჯვებულია, თორე საერთოდ თუ ავიღებთ კლასიკურად, ხო, გამარჯვებულს და ძლიერს აბსოლუტურად შეიძლება სხვა რაკურში უყუროს ადამიანმა რა. იმიტომ რომ ძლიერი შეიძლება სულაც არ იყოს გამარჯვებული, მაგრამ დღეს რო უყურებ, ხო, ყველა ჩემპიონს მიაჩნია, რომ არის ძლიერი. მაგრამ აბა როგორ არის შენ საზოგადოებასთან თავსებადობაში ის გამარჯვება, როდესაც შენ შენს სიძლიერეს ყიდი ხელისუფლებაზე, რომელიც დამსახურებულად იქ არის? არა, არანაირად. ახლა რა არის ჩემოკარგო, იცი, ყველას თავისი გადაწყვეტილებები აქვს და ამაში ვერ შეედავები. ჩემ დროშიც იყო გარკვეული დიფერენციაცია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რა, გაჭირვების მიუხედავად, სოციალური უბედურების თუ ათასი გარემოს სიშავის მიუხედავად, ჩვენ უფრო ვინარჩუნებდით გააზრების სხვა მანერებს რა. ამიტომ დღეს რა არის, იცი, ადამიანს შეუძლია თქვა, იცი, ძალიან მარტივად, ძალიან მარტივად, რომ დღეს მე ჩემი თავი სპორტში ამოვწურე და ამიტომ მე მზად ვარ გავხდე ის, ვინც ვერასოდეს ვერ ვიქნებოდი, რომ არა ჩემი მიღწევა ჩემი ზალის გამოყენებით.
მე არ ვაკეთებ ნარატივს. მე ამას ვლაპარაკობ უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენ თაობაში ხო თქვენ გონიათ არისო ძლიერ მამაკაცები? მიუხედავად იმისა რომ არისო ეს სპორტული შესაძლებლობები მაინდამაინც აღზე აღმატებული. მაინდამაინც არისო თქვათ ნორმები დაყენებული, პროტეინებს ვერ იღებდნენ, წამ და უმწუმ ვერ ყრიდნენ. მიზნებს აღწევ დაფასება იყო ნაკლებ და რეალი და ასპარეზი იყო ნაკლებ. მაგრამ ამ ადამიანების უმრავლესობა შემთხვევაში უგუპებოდა ზოგი ფრონტის ველზე წინა ხაზზე. ზოგი უსამართლობაში იძირებოდა. და არც ერთ მათგანს არ მიუცია იმის უფლება საკუთარი თავისთვის საკუთარი ძალით ეამაყ. აი ამას გეუბნებით გულახდილად რა. იმიტომ რომ თქვენ თუ შეხედავთ 93 წელში რამდენი ქართული ვაშკაცის საფლავი არის გაჭრილი არაფრის გამო. თქვენ ამაში დარწმუნდებით, ჩემ სიტყვაში დარწმუნდებით. მე მაშინ ვიყავი ბავშვი და რა არის ცით ალბათ გარემო რა თქმა უნდა ყველაფერზე მოქმედებს თავისთავად რა. არასოდეს არ დამავიწყდება რა გახდა ჩემთვის მაგალითი სივაშკაცის და რა გახდა ჩემთვის მაგალითი იმისი რომ სხვა გზა არ ამერჩიოს ცხოვრებაში რა. მამა ჩემი იყო ბავშვობიდან ინვალიდი. წვინით არაო, ფეხით იყო და თუმცა მის ინვალიდობას ხელი არ შეუშლია ჩემი სამშობლოსთვის ებრძოლა. აი ბატონი პლატონ ხუციშვილი მიყურებს ახლა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი თვალსაჩინო ადამიანი და დამეთანხმება ის, რომ იდეას არ აქვს ხარვეზი თუ ის პატრიოტიზმთან თავსებადი. მას არ ჭირდება რომელიმე კიდურის ნაკლებობა. ესეც რა არის? ამიტომ მამაჩემი კომუნისტების დროს დაიჭირეს და გაასამართლეს ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გამო, მანამდე სანამ სულად გამსახურდია მის განთავისუფლება. ეს მისი ომი იყო და მე ვთვლი რომ ამ ინვალიდმა კაცმა ჩვენ ყველას მოგვიგო. იმიტომ რომ მან საკუთარი მეგობრები არ გაყიდა თავისი მომავლის გულისთვის. იმიტომ არა როის мама ჩემი იყო. არა, იმიტომ რომ ამ თაობაში ასეთი აღზრდა კონდათ, არ ჩაშვების და არ ღალატის. რო კონდათ იდეა იმისი, რომ მათი წინაპრების სამშობლოს დაიბრუნებოდა ჩვენ. ჩემმა დაკარგულმა თაობამ ვერ შეძლო კონსოლიდაცია იმისთვის, რომ ჩვენ ვინც რეალური თავისუფლება წაგვართვა, იმისთვის ხელი შეეშალა, რომ დღეს საქართველოს ემართა. ამ პასუხისმგებლობას მე ჩემ თავზე პირადად გრძნობ და პირადად გამიცდი. ახლა რითი თქმა მინდა, იცით? мама ჩემი აფხაზეთის ომში რა თქმა უნდა მონაწილეობას ვერ ღებულობდა ვერც სამაჩაბლოში, იმიტომ რომ მას ეს არ შეეძლო, როგორც გითხარით, პირველი ჯგუფის ინვალიდიო. ჩვენ ვიყავით ბავშვი. სკოლის მოსწავლეები დაწყებით ეტაპზე. და ჩვენ თვალწინ ხდებოდა ამ დანგრეული დამწვარი ტექნიკის გადინება და არასოდეს არ დამამიწყდება ის შელონები, ის ნაომარი შელონები, რომელიც ჩვენ თვალწინ მიდიოდა, ის საბრძოლო მასალები, ის ლოგისტიკური დანაყოფები თუ ავიაციის შემჭიდროებული ფრენები და მე ვიცოდი, რომ მე ჩემი ქვეყნის და ჩემი ხალხის სადარაჯოზე უნდა დამდგარიყავი და მე სხვა პროფესია და სხვა იდეა მე არ მაწუხებდა გარდა იმისა ყოველი დღე ველოდებოდი იმას, რომ სრულწლოვანი დამხმარეო და რა ვიცი როგორღაც ეს ჩვენ მოახერხეთ, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის მანძილზე ჩემს პირად ისტორიაში როგორც ადამიანის ეს ფოტოგრაფია რო სამხედრო სკოლა, შემდეგ უნივერსიტეტი, შემდეგ სამხედრო კათედრა, იქვე სამხედრო აკადემია, მერე ომი, მერე 10 წელი დაახლოებით სამსახური საქართველოს შეერაღებულ ძალებში, დაახლოებით 10 წელი. მე უნახტილად გეკითხა. მე გამოვიარე ძალიან რთული ცხოვრების პერიოდი, როგორც სამოქალაქო პირობებში, ისე სამხედრო ცხოვრებაში, მაგრამ
მე ასეთი ტკივილი, რასაც მე დღეს გძნობ, არც ერთი გაჭირვების ეტაპზე არ მიგრძნია. მიუხედავად იმისა, რომელი ხელისუფლება იქნებოდა და იყო ან მომავალში ვინ გახდებოდა, თქვათ, ძალაუფლების მატარებელი. ჩვენ ქვეყანას შემოკარგებო აკლია პატრიოტიზმის დეფიციტი. იმიტომ რომ მე ვინც ვნახე ყველა ეშელონში დაწყებული ქვედა ეშელონიდან დამთავრებული ზედა ეშელონში, ყველას აქვს სურვილი იმისთვის და იმისი, რომ რამენაირად მოიპაროს ძალაუფლება. რამენაირად მისი გენი გაწიოს, მისი იდეა გაწიოს, მაგრამ არა საერთოდ. არ ვიცი, მე ერთი რაღაცის თქმა შემიძლია. მე ვაზიარებ აბსოლუტურად ყველა ადამიანის სწორ იდეას, სწორ შეხედულებას და სახელმწიფოებრივ აღქმას, თუ რა თქმა უნდა ის თავსებადობაში მოდის ერის ეროვნული ინტერესი. მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის პიროვნებებს. აბსოლუტურად არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა პიროვნებებს. გულახდილად გეტყვით ერთ რაღაცას რა. ყველაზე დიდი პრობლემა დღეს ჩვენი ერის კონსოლიდაციისთვის არის ჭორაობა. საკმარისია ორმა სამმა კაცმა, თუნდაც ოთხმა, ქვეყნის საერთო სატკივარზე დაიწყოს ლაპარაკი, აუცილებლად მეშვიდე გამოჩდება და იმ მეხუთე და მეოთხე კაცს შორის გააღვივებ შურს. მე ყოფილვარ ამ გარემოცვაში, მე ეს ყველაფერი საკუთარ თვალწინ გავიარე, საკუთარი თავდასხმის, საკუთარი ჩასაფრების, საკუთარი განადგურების და ბევრი პიროვნულზე რო არ ვილაპარაკო, ხო? მე მინახია ისეთი სიტუაცია, სადაც ნათლიმირონი ერთმანეთს ღალატობს. სადაც ძმა ძმას ღალატობს. ათესავი ნათესავს ძვირს უთხრის. ამ პარტავნება ვერ დაიოკეს მათი და მეტი შეთავაზებული ფულის გამო, ხო? საკუთარი ამბიციები უკან გვარდაცის. პირველობა რო არ დათმის. არც რო კონდათ, მაგრამ იდეაშიც რო ვერ დათმის ისეთი. მე ყოველთვის ვთქვი, ასე ადამიანები არიან მოსაჭრელები გულიდან. და არასოდეს არ დამიხევია უკან, რომ მოსათხრელი და მოსაჭრელი მომეჭრა გინდა შიგნიდან და გინდა გარეთ. მე სანამდე ამ გადაწყვეტილებებს მივიღებდი, ძალიან ბევრჯერ ვფიქრობდი, რომ იყო თუ არა გასაგებია, მაგრამ გამიკეთებია ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ესეა ცხოვრება. თუ არ განკურნე შენი ორგანიზმი დაავადებისგან, ის აუცილებლად დაგალებს. და ძალაუფლება საქართველოში სამწუხარო ეროვნული ხელისუფლების შემდეგ აიღო ისეთმა ძალებმა, სადაც გაღრწნილება და სიდამპლე უფრო მეტია, ვიდრე ჯანსაღი. მათში ადამიანური გრძნობაც კი არ იყო, რომ უკეთესობისკენ წასულიყო ყველაფერი. მხარეს ადამიანურს რო ეჯობნა ბოროტებაში. ასეთი მხარე არ იყო. მე მომისმენია ამ ხალხისთვის, მომისმენია იმ ხალხისთვის. და რა იყო, იცით, გულახდილად გეტყვით რა. ჩემი სამოქალაქო ასპარეზია, ჩემი გამოსავლიდან გეუბნები, მიტო ლაპარაკობ საკუთარ თავზე, თუმცა ღმერთმა დამიფაროს ამ პარტავნებისგან რა. რამენაირად რომ დომოდა ამ პარტავნება და ჩემ ქვეყანაში ცხოვრება, უღირსოთ რა თქმა უნდა და უსინგისოთ და უნამუსოთ და წაშლილად. იმხელა განათლება მაქვს, იმხელა ცოდნა მაქვს და ინფორმაცია მინიმუმ ამას მოახერხებდი. მაგრამ ძალიან რთულია ჭამოპური, რომელიც არ გეკუთვნის და რომელიც ვიღაცის უკანალში ძრომვით არის მოპოვებული და რომელიც არაქრისტიანული გზით არის აღებული და არამარტო არაქრისტიანული, მას არც ერთი რელიგიის მორალი რო არ ცნობს ისეთი. თორემ მე ვიცნობ მუსულმანებს, მე ქრისტიანს მიჩვენ. აგერ ვამბობ გულახდილად. მე ასეთ რაღაცას ვიფიქადრებდი. იმიტომ კი არა, რომ მე განსაკუთრებული ვარ. იმიტომ რომ ჩემი დონის ღირსებისთვის ეს მიუღებელი იყო. იყო მძიმე ნაბიჯები, მე სხვის ქვეყანაში გავიარე ურთულესი ცხოვრება. ქუჩაში მეძინა იმისთვის, რომ საკუთარი ღირსება არ მომეჭრა და არ ჩამეგდო და ტყვეთ არ ჩაუბარებულიყავი მტერს. და ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება არის მტერი. მაგრამ ადრე თუ გვიან ეს ყველაფერი იქნა გააზრებული და დანახული და გულახდილად გეტყვით, მე უცხო სახელმწიფოში
ჩემი ღირსებით. უფრო ნახე ჩემი ადგილი, ვიდრე ჩემ სამშობლოში. და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ტკივილი. იმიტომ ჩემი სიმართლე სხვა ერმა, სხვა ქვეყანამ დაინახლა, ჩემ ქვეყანაში ეს ვერ დაინახეს, როგორც ადამიანის ღირსება. მიუხედავად იმისა, მე ყოველთვის ვიბრძოდი სხვისი ღირსებისთვის, სხვისი სიმართლისთვის, სხვისი თანადგომისთვის. იმიტომ რომ მიმაჩნდა, რომ თუ შენი ქვეყნის ოფიცერი ხარ, შენ მოგიწევს, შენ სიმართლეზე მაღლა დააყენო სხვისი სიმართლე, სხვისი ღირსება და სხვისი შეუძლებლობაც რა. ესე მასწავლიდნენ მე ის კასტა ოფიცრების, რომლებსაც ჰქონდათ, რა თქმა უნდა, უფრო მეტი სამხედრო და სახელმწიფოებრივი აღზრდის უნარი და არა რაღაცა შემდეგ რაღაცა ჯგრო, რომელიც წამოვიდა ფორმაში გადაცმული თინახი და შელის მაგვარი ქმნილებები, რომელსაც ელასტიკზე ფორმა გადმოახურეს ევიდან. ძალიან ბევრი რაღაცის თქმა მინდა შეიძლება, მაგრამ ეს ვერ გამოუხატო, იმიტომ რომ მე არ მქონდეს შესაბამისი ლოგიკა ან შესაბამისი განათლება. მაგრამ როდესაც შენ აწყდები შენი კარიერის მანძილზე უღირსობას და მიგაჩნია შენ რომ ეს არასწორია, ხო, ის შენ არ უნდა გააკეთო რა. იმიტომ რომ შენ ამას ორგანიზმი გიკარნახებს შენ თვითონ. არაფერს ოფიციალურ ისეც რაღაცა საიდუმლო ზარლაპარაკობეს თითო ადამიანს შეხვედრია თავის ცხოვრებაში. თითო ადამიანს გადაუტანია ესეთი რაღაცა. მე ამას ვლაპარაკობ ჩემი მორალიდან გამომდინარე. ვიღაცა შეიძლება არ მომწონდი, ვიღაცას მომწონდი, მაგრამ მე არასდროს არ დავცინულ ვარ ჩემი ერთად. მე არ ვიცი ახლა რა უყურებ. ახლა საქართველოში ყოველთვის იყო ესეთი განსხვავება და ყველაფერს თავისი საზოგადოება თვითონ რა, როგორც ცდილობდა მაგალითად, როგორი ცნობიერება ჰქონდა საკუთარი შთამომავლობის მიმართ. გააზრებს, ყველას კარგი უნდა მისი შვილისთვის, მაგრამ ესეთი არაფერი არ მინახია რა. მე ინვალიდი მამიშვილს უნივერსიტეტში რო შესაძლებლობა მქონდა, ინვალიდების ავტობუს დაყვებოდი დილას, რომ უფასოდ მივიყვანე სასწავლებლამდე. და იქიდან მე ფეხით ბრუნდებოდი. თუმცა ბედის ირონია, ეს სამსახურიდან რო გამომიშვეს ახალაიებმა და შემდეგ უკვე ხიდაშელებმა, ეს გამოცდილება მეხმარებოდა რა, 10 კილომეტრი გამევლო, რომ პროკურატურამდე მივსულიყავ, თქვენ შედეგი მითხარით, თორე იქიდან მე სახლში 10 კილომეტრს ფეხითაც გამოვდიოდი. ადამიანს რა კლავს, იცი? არა განვლილი მანძილი, არა ფიზიკური აქტივობა, არა. ადამიანს კლავს უსამართლობა, როდესაც უსამართლობას ველიებს რა. მე ყველაზე მეტად დღეს გული მტკივა იმაზე, რომ თაობა არ ისდება პატრიოტულად. მარტო დროშების ფრიალი ეს არ ნიშნავს პატრიოტიზმს. თანაგრძნობა, ემპათია წოდებული. ახალგაზრდა თაობაში არის ნულოვანი რა. ახალგაზრდა თაობას გააჩნია ეგრეთ წოდებული მიდრეკილება ნივთებისკენ და არამატერიალური აი სუბსტანციების მიმართ, რაც არის, რაც შეიძლება თითოეულ ადამიანს აწუხებს. ჩვენ დროს ასე არ იყო. თქვენ გონიათ ყველა ითვისებდა შუშანიკის წამებას, აგეოგრაფიულ ნაწარმოებებს, ვეფხისტყაოსნის დეტალებში იძირებოდა ყველა? არანაირად გეუბნებით ესეთი რაღაცა არ იყო, მაგრამ ჩვენ დაბადების დღეებზე ერთმანეთს ციგნებს ჩუქნიდით. ჩვენ ქონდა ის გამოწვევა, რომ რაღაცნაირად კომუნიკაცია ერთმანეთში ქონოდა ციფრების გარეშე. დღეს ყველაფერში ციფრებია. მე არ მიყვარს, არ მომწონს ეს. მე ხშირად მეუბნებიან, რომ რა არის განსხვავება ევროპულ საზოგადოებაში და რა არის განსხვავება აი ქართულ საზოგადოებაში. 35 წელი საქართველოში ვიცხოვრე და ვიცხოვრე ცხოვრების სხვადასხვა ფენაში და ეშენოში. და მაგას ახლა ნუ უბრალოდ შეიძლება დეტალურად არ შემოგთავაზოთ, ესე პირადია, მაგრამ დაწყებული აი მიწიდან, მიწის დამუშავებით, დამთავრებული პარკეზე ცხოვრებით და შემდეგ უფრო კიდე მაღალ ეშენებში მქონია ურთიერთობა. და მე ერთი რაღაცის თქმა მინდა, აი აქ უყურებ სხვა განზომილებებს
და აშენებულ სახელმწიფოში, სადაც აი მილიარდებად ღირებული ინდუსტრიები არის, ხედავ ხო ამ ყველაფერს. და ვიაზრებ იმას, რომ ჩვენ რადიკალურად სხვა სამყარო ვართ. და ეს რადიკალურად არსებული სამყარო, აი ესე ჰაერიდან არ გაჩენილა. და ამათი წარმატების ფორმულა არა რაღაცა ის არის, რაც ჩვენ მაგალითად არ შეიძლება გქონდეს. თურმე ეს ყველაფერი არის აღზრდაში. აღზრდაში. ცნობით ნაგროვებ გამოცდილებაში და ფასეულობებში. და რა ფასეულობებია, იმიან ახლა. თუ შენ მანდა მაინც იმ გარყვნილ სამყაროს ცხოვრობ და ასე ცხოვრობ მე დაახლოებით 5 წელზე მეტია აქ და არავინ არ მოსულა ჩემთვის და არ უთქვია მე შენ უკნინდა უნდა გიხმარო ან შენ მე მიხმარე უკნინდა. მე ესეთ ფაქტს მე არ წაწვდომი ვარ. გულახდილად გეუბნებით ამას, მე მიცხოვრია ძალიან დიდ მეგაპოლისებში. მე არც ის მინახია მაგალითად გულახდილად გეტყვით, რაც საქართველოს სიზუსა და გარყვნილების მიმართულებით ხდება, აქ მე ნახოს ეს. მე საქართველოში უფრო მეტი მინახი. ამ 3 მილიონ ნახევარ ერში მე უფრო დიდი გარყვნილება მინახია ვიდრე ქვეყანაში. 65 მილიონიან ქვეყანაში, რომლის ერთ ქალაქშიც 4 მილიონი მოსახლე შეიძლება იყოს. მაგრამ რას დავაბრალოთ ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი უნდა დავაბრალოთ იმას, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე, იმ ცნობიერების წაშლის მერე, რომელიც ქართველებს თავის ტრადიციით ჰქონდა შემონახული თუნდაც საქართველოში საბჭოთა კავშირის არსებობაში, ჩვენ ძალიან ცუდად გავიგეთ ცივილიზაციის აზრი, ეკონომიკის აზრი. ჩვენ ძალიან ცუდად ჩავწვდით პრივატიზაციის და კაპიტალიზმის საფუძვლებს. აი ეს არის. და თურმე აქ კაპიტალიზმი, თურმე აქ კერძო საკუთრების ქონა, იმას არნიშნავს, რომ სხვა წართვა კერძო საკუთრება, ან დაუნგრიო ცნობიერება, ან განათლების დონეზე დაადგა ფეხი. არის საზოგადო შესაძლებლობები და არის უნარი ამ საზოგადო შესაძლებლობების მიღების. არის კატეგორია, ვინც ირჩევს გზას განვითარების და მას სახელმწიფო აძლევს ამის საშუალებას და არის კატეგორია, რომელიც რჩება მის დონეზე და ამბობს მეს მკმარა და არ მინდა ძევით სულა. ეს ამას ქვია არჩევანის უფლება. ქართველებს არჩევნის უფლება არ დაგვიტოვეს. შეიძლება ბევრი ჩემს საუბარს რაღაც ქარაგმად იღებს, მაგრამ ეს არ არის ჩემუკარგებო ქარაგმა. მე ვცდილობ, რომ ჩემი გადასახედიდან მივიდანო ქართველერამდე ჩემი შეხედულებები, იმიტომ რომ მე არასოდეს კიდევ ერთხელ ვამბობ და გავიმეორებ, რა არასოდეს არ მქონია სურვილი პარლამენტში მოხვედრის, არ დამაბრალოს არავინ ეს რა. ვერან ვერ დამაბრალებს იმას, რომ რომელიმე იმას კენჭი ვიყარე და სურვილი მქონია და რა, არა, არ მქონია მის სურვილი. იმიტომ რომ მე რო უყურებდი ჩემს გამათხოვრებულს და განადგურებულს, ეგ არასოდეს არ მივიდოდი, სადაც ყველაზე დიდი ქურდები, მაღალაკები და გარყვნილი პატრიალები. მე ეს მიმაჩნდა სირცხვილით და მე ეს ამბიციები არასოდეს არ მოწუხე. ეს დამეხმარა ცხოვრებაში, ამბიციის, არასწორი ამბიციის ქონა. ნამდვილად დამეხმარა, მაგრამ ახლა ალბათ ამაზე დეტალურად რო ჩავიძირო სადგავალ არ ვიცი. საერთოდ მთელი ერი ჩაყვინულიო. მე მიმაჩნია, რომ ქართველ ხალხს კიდე ერთხელ ვიმეორებ, ამას ქართველ ხალხს ისევ და ისევ ტოტალური კონსოლიდაცია თუ გადაარჩენს და აჯანყება. აჯანყება არის, ქართველი არის ერთადერთი გამოსავალი, რომ დაიბრუნოს მისი ცნობიერება. კივა ძალიან გული, იმიტომ რომ 5 წელიწადია ემიგრანტი ვარ, შეიძლება ეს არ არის ბევრი. მაგრამ მე არა ვარ ჩვეულებრივი ემიგრანტი. როგორც მაგალითად ადამიანი, რომელიც ლუკმაპურისთვის წამოვიდა რა, სხვის ქვეყანაში, მე ყველას პატივს ცემ და ყველას ბრძოლა მისთვის, აბსოლუტურად ყველა ადამიანის ბრძოლა
დედამ რომელმაც აიშვილი იძულები დატოვა ქვეყანაში, იმიტომ რომ პური მიეცა, გაცილებით უფრო ძლიერი ორგანიზმია, ვიდრე თქვა შეიძლება მე ვიყო. მე მაგას თავს არ შევადარებ. მნიშვნელობა არ აქვს რომ ქვეყანაში წავიდე თუ განვითარებულ ქვეყანაში გააღწია, ეს მის შესაძლებლობებზე მეტყველებს. ხო არიან ისეთი დედები, რომლებიც მაგალითად თურქეთში, ან მე იმას კი არ ვიცი, თურქეთი ნაკლები განვითარებული სახელმწიფოა, მაგრამ მეტნაკლებად ხო ცივილიზაციური სხვაობა. თურქეთში შრომით ქართველმა დედებმა საკუთარ შვილებს მომავალი შეუქმნეს და თვითონ ცხოვრების ამაღლებაში, აი როგორც ხორცსაკეთ მანქანაში ჩახვალ, ისე გაითალნენ და გაქრნენ ადამიანებს, რომლებსაც უნდა ეცხოვრათ ათეულობით წლები, სულ რაღაც 5 წელიწადში მიებარნენ მიწას. სონა იცმათ. გული მტკივა. ბევრი ვიცი. და ამაზე ალბათ, ავიც რომელი სოციოლოგია ისაუბრებს, ლაპარაკებს. არავინ არ ლაპარაკებს. დღეს ყველაზე მეტად მე გული მტკივა. სიყალბის გამო. მე უმადური კაცი არა ვარ. უნახტილად გეტყვი. თუ ვინმე ჩემთვის ცხოვრებაში რაღაც დონეზე პატარა გზა გაუჭრია და მე უბრალოდ ვთქვია, ესეთი მე ალბათ 35-ს რო გადავწდი, მე ესეთი ხალხი უფრო დაბოჭდა მანამდე, მე არ მინახია ესეთი ადამიანები. უბრალოდ ყველაფერს საკუთარ ტყავზე გავდიოდი. ამტკივილებს რა, ადამიანი მტკივილებს და ფიქრობდი რომ ნუ ადამიანი ნუ თუ მარტო უნდა იყოს მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში, ნუ თუ არავინ არ უნდა იყოს რომელიც პასუხს აგებს ადამიანის ასეთ სკერამდე ჩასვლაზე და განადგურებაზე რა. უყურებ აქ ადამიანებს რომლებიც საკუთარი ნებით მიდიან სკერზე, ეს მათი გადაწყვეტილება. არავინ მათ ამ უბედურებაში ხელს არ უშლის. მაგრამ თუ ადამიანი განიცდის სოციალურ გარიყვას, თუ ადამიანს არა აქვს იმის საშუალება, რომ თქვათ იარსებოს იმის გამო, რომ არა აქვს ამ ფიზიკური ან სხვა საშუალების გამო, აქ სახელმწიფო დგას მის დონეზე და მას უფლებას არ აძლევს წაქცევის და გარიყვის. აი ეს განსხვავება არის ჩვენ საზოგადოებასა და დღევანდელ ევროპულ საზოგადოებას შორის. კიდევ ერთხელ გულახდილად გეუბნებით. აი ბატონი პლატონიც ეს მე წავიკითხავ ამ სიტყვებს, ქართველ ერს მამულისა და მოყვასის მრწამსი ჭირდება, რომ ჩვენ სახელმწიფოებრივი თვითმყოფადობის რა თქმა უნდა ჭირდება, ჩემო კარგო პლატონ, ჭირდება. აი ეს ადამიანი კაცი კაცი სამწუხაროდ ალბათ იმედია ტექნიკურ პრობლემას მოაგვარებს, რომ მე მასთან მქონდეს კომუნიკაცია და წაეს იყო ბატონი პლატონი ზვიად განსახლებას მიერ ეროვნული ხელისუფლების დროს კონდაზურის ხელმძღვანელი და საბაჟოს ხელმძღვანელი და დღემდე მაგანგალებს ტანში რა. მე ვესაუბრე მას დღესდღეობით ამერიკაში, რომ მომიყვა როგორც ცდილობდნენ გაიტანათ საქართველოდან ეთნოგრაფიული ქონება. მილიარდების ღილებულ, ალბათ მილიონების თუ მილიარდების არა მომიტევით რა. და როგორ უზრუნველყო ბატონმა პლატონმა მისი დაბრუნება და როგორ მიუტანეს ზვიად გამსახურდიას კაბინეტში. და როგორ მისი გადმოცემით ვიცი მე რა თქმა უნდა ეს. როგორ დაათარიღა ბატონმა ზვიადმა თითეული ექსპონატი, რომელი საუკუნით და რომელი კუთხობრივი წარმომავლობის იყო და როდესაც მე მოვიდნენ ეთნოლოგებიო ზუსტად ისე თქვესო როგორცო ბატონმა ზვიადმა მის წარმოს შეფასება. იცით რისი თქავი და როდესაც შენ ყავს ქვეყნის ლიდერი, აი რატომ ლაპარაკობ ამას რა. როდესაც შენ ყავს ისეთი ლიდერი, რომელიც შენი ქვეყნის თითეულ ნასხში ერკვევა, თითეული ძარღვი იცის, თითეულ ემოციასა და განცდაშია მიღებული,
რას ვინ მოატყუებს იმაში რომ მის ამ შობლოს ციხლი დაუდოს. იმის არ იყოს რა ქვია. და შეიძლება ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ახსენდება ესა დაწერილი როა, შეიძლება უკეთესი მაგალითს ადამიანმა მოიყვანოს, მაგრამ ეს ბოროდინოს ბრძოლის დეტალები არის ახლა რატომღაც ცნობიერებაში წამოვიდა და ლიუ და ბილი ლიუზი ნაშევრენ მაგუჩე ილიხა პლენი ბაგატირინევი აი ესეთი ფრაზი შემიძლია გადმოვიტანო ეს ყველაფერი ვინც იცის გაიგებს რა ვინც არ იცის ვინც მტრის ენაც არ იცის მისთვისაც პრობლემა არის საქართველოს სხვა პრიორიტეტები შეიქმნა და ოკეანის გადაღმა ენასწავლობენ და მის მეზობლის ენა არ იცის ხო, იყო სპადრო, როდესაც ისე ჩვენ დროში გოლიათები იყვნენო და არაო არა თქვენ. აი ეს ესეთი კადმოტანიკი სიტყვა თქმარი რაღაცა უფრო ფიგურალური ხო. ბუმბერაზი ადამიანების პერიოდი იყო ქვეყანაში, როგორც მაგალითად ახლა არ ვიცი მე დღევანდელ ქართულ მეცნიერებას 1-2 უკანასკნელი მოჰიკანი თუ შემორჩა ასე ვიტყოდით რა სად გაქრა ეს ადამიანები რომლებიც აი უძლიერეს ქართულ კულტურას და არა მარტო მეცნიერებას ქურუმებად უდგნენ და ანთებდნენ იმ სათელს ვინ მისცა აკაკი შანიძის კორნელი კეკელიძის შალვანოცუბიძის კანდელს რო ჩაქრობილიო და თუ ჩაეკრო ვისი კანდელი აერთო აინტო ეს რიტორიკული შეკითხვა მინდა დავსვათ ამა ჩემი შალონუცუბიძის მოსწავლე იყო და მისგან გადმოცემით ძალიან ბევრი რაღაც შემიძლია მაგრამ ნუ ალბათ ახლა მაგის დრო არ არის აგერ ავიღოთ აგერ რა ალბათ ბევრი მარცის კალაპიონი ალბათ ბევრი აღარ სწავლობს მის სიტყვათა თქმას წყობას გააზრებას როგორ დავეცით ისე საქართველოს მწერალთა კავშირში რომ გიორგი მასხულია გახდა საქართველოს მწერალთა კავშირის საპატიო წევრი ეს ხალხად გადაკეთებული კაცი მესინება კიდე რა ორგანოც უნდა ის მიიკეროს უნდა სამი მიიგეროს ერთ მაგრამ რაღაცას ბიჭო ხოლმე ქმნიდე მინიმუმ ან ლიტერატურაში, ან პოეზიაში, ან პუბლიცისტიკაში. რო შენ ამხელა საამაყო ქვეყნის წერელთა კავშირს წარმოადგენ. ვიღაცა არაბული ესეთი, ასე გონია მაგას ხელს მოაწერს ყველას და იქ დასვა. მე ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყნის ღალატი იქედან კი არ დაიწყო მარტო, რომ ეროვნულ ხელისუფლებას ვესროლეთ და მოვიშორეთ ის ვინც ამდენი ხნის მერე ჩვენ ეს თავისუფლება მოუტანა ანუ სწორედ ქართულ კულტურაში ჩანერგილმა ორი შვილი მაპატიეთ რა შეიძლება მე გამოვირჩევი ზაფრი ტერმინოლოგიით მაგრამ მე შევეცდები რომ ჩემ თავში ეს სიმძაფრე დავთქუნო მამაჩემ მაგალითად მე არ მახსოვს რომ მას ამის დედავატირე სიტყვა ეთქოს რა ამიტომ მაინდამაინ სწორად არ მიმაჩნიაო რა შვილიო დედის ყვალზე და მამის ყვალზე ხდისო ასეთი ლოგიკით შეიძლება მე საერთოდ არ უნდა ვიგინებოდე მაგრამ ადამიანები ინდივიდები ვართ არა ასეთ სინაგლეს რო უყურებ მამაჩემს არ მოსწრებია ეს არ მოსწრებია ის რო საქართველოს მწერალთა კავშირში საკუთარ დედას უძღვნიდნენ ბჭყალებში მწერლები სექსუალურ ტოლვაზე რაღაცა ესეებს და ეგრეთ წოდებულ გამომცემლებს ამაპატიეთ და ასე რომ ამბობს ვიღაცა დეისაძე რომ ის ვარდის ბაყოლში უშვებდნენ მის ფალოს და კიდე აღარ დავკონკრეტდები იმ ტერმინოლოგიაზე საიდანაც მიხავთ ამათ ქართული კულტურა და ქართველი ერის სულიერი მდგომარეობა და ცნობიერება ვინ აფინანსებს ამას ვინ არის ამ სიუხეში სამ სიმამა ძაღლის გამძლიერებელი ბატონი ხასარაძე
არაფერი ამ ქვეყანაში შემთხვევითი არა, მე არ მინდოდა ამ ხალხს ეს საქმე ლაპარაკა. მე მინდოდა ძალიან უშუალო საუბარი ქონოდა თქვენთან. მე მინდოდა რომ ამ საუბრით რიგითი ქართველისთვის მიგრძნობიებია, რომ ესე არ არის როგორც დღეს ჩანს რა. ესე არ არის როგორც დღეს ჩვენ უბრალოდ გვაჯერებენ, რომ ეს საქართველო არისო ასეთი საქართველო. აი ის გოგო ბიჭები, რომლებსაც მე დღეს ახლა ტელევიზიით უყურებ. ერთი ორი არიან, შეიძლება ჩემზე ასაკიანი თავის დანარჩენი ახალგაზრდები არიან ყველა. რომლებსაც აი სააკაშვილის თაობიდან აქვთ ცნობიერებითი გამოცდილება. გულახდილად გეუბნები თავს. უნახავ მარ ანახას გარემოდან გამოდიო. ესე მე ვფიქრობ, რომ ესე არ გამოვა. არ არის ეს სწორი ფორმა ჩვენი გამოფხიზლების. ერთადერთი რაღაცა ყველანაირი რაღაცა სტანდარტული სიტყვების გარეშე რა. ერთადერთი რაღაცა რაც გამოგვიყვანს ჩვენ ამ ლიბიდური ქაოსიდან ამ გულის ამრევი მდგომარეობიდან ეს არის ტოტალური აჯანყება. ჩვენ გვინდა აჯანყება, ჩვენ გვჭირდება აჯანყება, ჩვენ გვინდა ტოტალური რევოლუცია. შეიძლება ქვეყანაში სადაც ვეფხვსტყაოსანი დაიწერა, სადაც ამხელა საეკლესიო მორალი იყო, ამხელა საეკლესიო სამართალი შეიქმნა, თუნდაც მერჩულია იქ ყავდეს ციანედის კლანა შექმნილი ქვედანაყოფი, რომელიც აი მიექანება სიმდიდრისკენ და ქრისტეს ყიდის ყოველდღიურად. ერის დანაშაული არ არის ჩვენი ყოველი მდგომარეობა. ბერის დანაშაულიც არის ეს. მაგრამ როგორი ბერის იცი, რომელიც დუმარებაში არ ცხოვრობს, ზოგადად ბერში მოვიაზრებ მთელ საბატრიარქოს. ასაგებია უფალმა განუსაზღვრა მაგათ ჩემთან რაც უნდა დოლაბის ქვების თრევა მოგიწერთ სასჯელად იმერში, მაგრამ ეს მათი სასჯელია, ამაზე ჩვენ ვერ ვილაპარაკებ. ჩვენ გვაწუხებს მათი ასეთი დამოკიდებულება. ბატონი პლატონი წერს, რომ ჩემო დავით პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას ქართული სახელმწიფო, ქართული ერის სამსახურში ყავდა. ვიცი ბატონო პლატონ, მაგრამ ზვიად გამსახურდია, აი ეს ხელით შექმნილი ადამიანი არ, რომ მე რას გიხსნა. ხელით შექმნილი ადამიანი არისო, რომ მანდამაინც ახლა ვიღაცა ოლიგარქს მოეყვანა და აი გეთქვა შენ დღეს პრეზიდენტი ხარ და უნდა მართო და ხვალ მე ვარ მომინდება, მე სადღაც ჯანდაბაში წადი, გინდა კარტოფილი გაარჩიე, გინდა სასტუმრო გააკეთე და რუსები მიიღე, გინდა ამერიკელები მიიღე, გინდა მათი მოჯმული რეცხე. არა, ესეთი კაცი არ იყო ზვიადი. ზვიადი იყო იდეის ადამიანი და ის იყო დისიდენტი. ის დისიდენტი იყო, ის წამოსული იყო გაჭირვებიდან, ის პატიმრობიდან, ის დემიდან იყო წამოსული. მას იდეებისთვის ჰქონდა ნაბზოლი, მას თავი ჰქონდა ამისთვის ყველაფრის გადადებული. და როდესაც მოვიდა იმ თანამდებობაზე, მან იცოდა ამის ფასი. ვის კიდე ახლა დღეს მოგითხო ფასი ყველაფრის? ყუბახიძეს, რომლის მამაც იარაღა მოღებული ებრძოდა ზვიად გამსახურდეს. ახლა ზვიად გამსახურდია ბევრი იტყვის, რომ არის ასეთი, რომ გააღმერთ. კი, გასაღმერთებელი კაცი არის ზვიად. გასაღმერთებელი კაცია, იმიტომ რომ დღეს თუ ჩვენ სხვა ერის ოფლში არ გვიწევს ყნოსვა, ეს მისი დამსახურება, მისი პირადი და მე რა გოსტავას. და ზუსტად ერთი მოკლეს, მეორე მოკლეს და ის კიდე ვინც ხელი დაარტყა მე რა გოსტავას, აგერ გვეფიცება დღეს ხაზარაძე, რომ მოვა და კიდე ქვეყანას გადაარჩეს. იქეთ მეორე პუტჩისტის შვილი გვიმტკიცებს, რომ ქვეყნის პრემიერია. მე არ მინდა ასეთ სახელმწიფოში ცხოვრობ. მე არ ცხოვრობ ასეთ სახელმწიფოში. შეიძლება ბევრისთვის მეუღებელია, მაგრამ ჩემთვის აბსოლუტურად მიღებული ერთი ფრანგი პუბლიცისტის გამოთქმა, სადაც უსამართლობა იქ სამშობლო კერა იქ ბუნკერი არის. ბუნკერია ჩემს მაგალო. ბუნკერია, იმიტომ რომ სადაც მსოფლიო ჩემპიონს შეუძლია საკუთარი ღირსება გაყიდოს, სადაც ბავშვი შეიძლება შიმშილით მოკვდეს, ამ დროს საგარეო საქმეთა სამინისტრომ 2 მილიონი ევრო ალაფუშეტებში დახარჯოს, სადაც
ეროვნული გმირის პრეზიდენტს ვიად გამსახურდიას გვერდით, ამერიკელი ვიღაცა მაკეინი იყოს კიდე ეროვნული გმირი. იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი ძმაკაცი იყო. ეს ისეთი რაღაცა შეუფარებელი ანომალიებია, რომ ჩემთვის ეს ვერ გახდება მაგალითად. აღქმის და მიღების საგანი რა. ამიტომ ლაპარაკობ ამას მე გულახდილად. ჩემი ცხოვრების მანძილზე რა, რა უნდა გამიარა მეტი, გავიარე ოჯახის წევრის პატიმრობა, გავიარე პოლიტიკური დევნა, გავიარე უმი, გავიარე ეგრეთ წოდებული მშვიდობა, გავიარე პირადი დევნა ჩემ ქვეყანაში. მეტი რა ვიცი, ალბათ ერთადერთი რაც დამჭა, ალბათ უნდა მოუყუდე. ადრე თუ გვიან იგზის ის მომიწევს, უნდა მაგას ვერ გავექცევით, ვერა ადამიანთა შორის, მაგრამ როდესაც უყურებ ჩემი ქვეყნის წახდენას და უფრო გადაგვარებას, მე არ მინდა რომ მე ჩემ ქვეყანაში რომ დავბრუნდები, მე საუცილებლად მოხდება. მე ჩამოვარ. როდესაც ჩემ ქვეყანას ყველაზე მეტად დავჭირდები, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე, როდესაც ხალხი მზად არ არის, რა. თვითონ არ არის მზად. იმისთვის წინააღმდეგობა გაწიოს, ხო? მტერ საშუალება არ უნდა მისცე იმისი, რომ შენტყვეობაში ჩაგავიდეს. ყველაზე დიდი სირცხვილი, რაც მიმაჩნდა, დღესაც მიმაჩნია, ასე და ისე არის ტყვეთ ჩაბარი. მე ქართულ ოცნებას ტყვეთ არასოდეს არ ჩაუბარდი. მაგას მირჩევარჩივნა, ერთი ტყვია ყოველთვის გონულა გამზადებული და ჩემი თავი თვითონ გამენადგურებია, ვიდრე მე გამხდარიყავი ტყვე და მონა იმ რეჟიმის, რომელსაც უპირველეს ყოვლისა მოწინააღმდეგის მიმართ არანაირი პატივისცემა არ გააჩნია, რომ მოწინააღმდეგის მიმართ როგორ უნდა გააჩნდეს საკუთარი თავის პატივისცემა არ გააჩნია. ამიტომ მე ვალდებული ვიყავი, ტაქტიკურად გამეკეთებია ეს ნაბიჯი, რომ მათთვის ყოველი დღე გამეთენებია პრობლემათა სიკვდილით. აი ეს არის უმთავრესი გამოსავალი ჩემი საუბრისა. საქართველოში არ არის პარტია, რომ ხმა მისცე, პროსტო ვის უნდა მისცე ხმა? ბატონო ლაშა გულახდილად იყო, არ არის, თავს მოიტყვი ჯიგარო. მე მაგაზე ვილაპარაკე, არასდროს აი ამ პროცესების შემდეგ არავი ეროვნულს არ დაუშვებენ იქ იმისთვის, რომ შენ ხმა მისცე, შენ უბრალო ადამიანმა ლაშა რომ მიხვიდე და ხმა მისცე, ზუსტად იმ ისეთ პარტიას არ დაუშვებენ. რატო არ დაუშვებენ, იცი? მაგან შენ შეიძლება როგორც ქართველს პრივილეგიები მოგცეს და მოგცეს შენ ქვეყანაში ღირსეული ცხოვრების უფლება. როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა მოხდეს? არ არის. ამიტომ რა უნდა გააკეთო, იცი? არჩევნებზე უნდა მიხვიდე. ეს უნდა მიხვიდე. დააფიქსირო შენ თავი, გაიგო შენი ბიულეტენი და გადახაზო ყველა. გაფ. ამიტომ არ მისცე უფლება იმისი შენი ბიულეტენი გამოიყენო. თუ გინდა მიდი და ჩემი სახელი დააწერე და ისე ჩააგდე. გაბოროტებული არ ვამბობ ოღონდ. არასდროს პოლიტიკაში არ ვიყავი მე პირადად. თუ გეშინია შენი სახელი დააწერა, მიდი და ჩემი სახელი დააწერე, მაგათ დედავატი. დააწერე და ჩაუგდე იქ. ეს იყო შენი პროტესტი. და ამბიჯი ტრასის ამიცი? შენ გაემიჯნე. შენგან რა მნიშვნელობა აქვს? თქვენ ცხოვრობთ, არ ცხოვრობთ? შენ გაემიჯნე იმ სიმახინჯეს, რომელსაც შენი სახელი დააკეთებ. საუბარი ჩვენი შოსწავა. მე ვფიქრობ, რომ ამ თემაზე ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით აქ. კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე. და უამრავ ადამიანს საუბრიაქებთ, სულს რიგით ადამიანებს, ვინც ჩვენ თაობაში გამოიარა ეს ყველაფერი. უკაცრავად ძალიან ბევრი წერს კომენტარს, ჩემო კარგო და ახლა მე ამ ყველაფერს ვერ უპასუხებ. თუმცა გულახდილად გეუბნებით მე თქვენ შემოგთავაზეთ ესეთი ინტერაქტივი ეგრეთ წოდებულ
ლაივში რომ მიგეცათ ხმა გჯერათ თქვენ ამ არჩევნების გააყალბებენ მას თუ არა. და დიდად დამავალებთ თუ ამ ინტერაქტივს უპასუხებთ, იმიტომ რომ განა იმიტომ რომ ეს არ ვიცი როგორი იქნება, რა, თქვენი პოზიცია გარკვეულწილად მნიშვნელოვანია ყველაფერში. გისურვებთ შუბებიან ღამეს, გისურვებთ რეალურ ცნობიერებაში ცხოვრებას, აღქმას თქვენი შესაძლებლობების და მე გისურვებთ, რომ თქვენ იბრძოლოთ თქვენი სამშობლოსთვის, იმიტომ რომ სხვის ქვეყანაში შეიძლება ბარეურ თქვენგანს არ ქონდეს იმის უნარი გადარჩეს. და მე არასოდეს არ გისურვებთ ის იმას, რომ ერთ დღეს გაიღვიძოთ და თქვენ სამშობლოში მყოფები აღმოჩნდეთ უცხო სახელმწიფოში.